ანუ რამდენიმე დღის წინ ოფიციალურად დაიხურა USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა. პროგრამის დახურვის ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში რობინ დანიგანმა, საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლებმა, პროგრამის პარტნიორმა ორგანიზაციებმა და ბენეფიციარებმა. სიტყვით გამოსვლისას საქართველოს ვიცე-პრემიერმა ლევან დავითაშვილმა აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო საქართველოს ეკონომიკის განვითარების მხარდაჭერას განაგრძობს და წლის განმავლობაში რამდენიმე ახალ პროგრამასაც დაიწყებს, მათ შორის მწვანე ეკონომიკის პროგრამა, მწვანე ტრანსპორტისა და ლოგისტიკის პროგრამა და სასოფლო სამეურნეო პროდუქციით ვაჭრობის პროგრამა. ამ ინტერვიუში საქმიანი დილას ანალიტიკა შეეცდება USAID-ის ეკონომიკური ზრდის მიმართულების ხელმძღვანელთან ერთად შეაჯამოს ის ჯამური ღირებულება, რაც საქართველოს ეკონომიკამ ორი ხუთწლიანი პროგრამის დასრულების შემდეგ მიიღო. ერთი ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა იქნება და მეორე სოფლის მეურნეობის პროგრამა. გვაქვს შესაძლებლობა ერთად შევაფასოთ რიცხვებში გაზომილი შედეგები. მისკოსილსკი, thank you. ქალბატონო მიშელ, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ პასუხობთ ჩემს კითხვებს. მოდი ჩვენი ინტერვიუ დავიწყოთ ორი პროგრამის მოკლე შეჯამებით. ესენია სოფლის მეურნეობის პროგრამა და ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა. ორივე ეს პროგრამა უკვე დასრულებულია. საერთო ჯამში რა მოიგო ქვეყნის ეკონომიკამ და ბიზნესმა ამ პროგრამებით? პირველ რიგში დიდი მადლობა ამ შესაძლებლობებისთვის. USAID ამერიკის მთავრობის ნაწილია. საქართველო ამერიკისთვის სტრატეგიული პარტნიორია. ჩვენ აქ ამისთვის ვართ, რომ ხარი დაუჭიროთ საქართველოს, როგორც უსაფრთხო, ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყანას სამხრეთ კავკასიაში, რომელიც სრულიად ინტეგრირებულია დასავლეთთან. ჩვენი ყველა პროგრამა, მათ შორის ის ორიც, რომელიც თქვენ ახსენეთ, მხარს უჭერს სწორედ ამ ფუნდამენტურ ღირებულებებს. პირდაპირ ამ უპასუხოთ თქვენს შეკითხვას, სოფლის მეურნეობის პროგრამა ხუთწლიანია. ამ ხუთ წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან მჭიდროდ ვითანამშრომლეთ საქართველოს მთავრობასთან და კერძო სექტორთან, რომ გაგვეძლიერებინა სოფლის მეურნეობის ღირებულებათა ჯაჭვები, აღმოგვეჩინა ახალი მიმზიდველი საექსპორტო ბაზრები და შეგვექმნა სამუშაო ადგილები. ამის მსგავსად ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა ასევე ხუთწლიანი. აქაც ვიმუშავეთ როგორც საქართველოს მთავრობასთან, ისე კერძო სექტორთან და მიზანში ამოვიღეთ ისეთი სექტორები, სადაც განვითარების და ზრდის ყველაზე მაღალი პოტენციალი იყო. მაგალითად, წარმოება, ნარჩენების მართვა, ტურიზმი, საინფორმაციო ტექნოლოგიები. ამდენად, ყველა ჩვენი პროგრამა, მათ შორის ეს ორიც, მხარს უჭერს ისეთ ეკონომიკას, სადაც ადამიანები დასაქმებულები არიან და შეუძლიათ კიდევ უფრო მეტი სარგებელი მიიღონ მეტი ეკონომიკური შესაძლებლობებიდან. ანალიტიკაში ხართ სტუმრად. ჩვენ გვიყვარს რიცხვები, ამიტომ მივყვეთ ცალ-ცალკე და ჯერ შევაფასოთ სოფლის მეურნეობის პროგრამის მიერ შექმნილი ღირებულება. შეძელით პროგრამით განსაზღვრული ყველა სამიზნის მიღწევა. დიახ, მოკლე პასუხი ეს არის. მეც ძალიან მიყვარს რიცხვები. ამ პროგრამის საფუძველზე ჩვენ მხარი დაუჭირეთ ქართულ ბიზნესებს, შეექმნათ 6000-ზე მეტი სამუშაო ადგილი. ჩვენ ასევე დავეხმარეთ გაყიდვებში $150 მილიონი გენერირებაში. ამასთან ბიზნესმა მოიზიდა დამატებითი სახსრები გრანტების სახით 120 სხვა ორგანიზაციებიდან, იმისთვის რომ მათ გაემართათ სათბურები, შესანახი ინფრასტრუქტურა, კონსოლიდაციის ცენტრები და ასე შემდეგ. ფიქრობ, პროგრამა მართლა ძალიან წარმატებული იყო და ნამდვილად ყველა სამიზნეს მიაღწია. თქვენს შესავალში მოკლედ შეეხეთ, თუმცა ცოტა უფრო დეტალურად რომ ჩავშალოთ ეს პროგრამა. ხუთი ძირითადი მიმართულება ჰქონდა: პროდუქტიულობის ზრდა, საერთაშორისო სტანდარტების დაკმაყოფილება, დამატებული ღირებულების შექმნა და კავშირების გაძლიერება ღირებულებათა სხვადასხვა ჯაჭვებს შორის, ახალი ბაზრების აღმოჩენა და კოოპერატივების და ასოციაციების როლის გაძლიერება. რომელი ამოცანების მიღწევა გაგიჭირდათ ყველაზე მეტად და პირიქით გაგიმარტივდათ? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ძალიან ზუსტად აღნიშნეთ, რომ სოფლის მეურნეობის პროგრამამ საქართველოს მხარი რამდენიმე ასპექტში დაუჭირა. ჩვენ დავეხმარეთ ბიზნეს ახალი ბაზრების აღმოჩენაში, სტანდარტების ამაღლებაში და სერტიფიკატების მოპოვებაში. საქართველოს მთავრობასთან ერთად ვიმუშავეთ ექსპორტის გაზრდისთვის. ამ ხუთი წლის მანძილზე ჩვენ ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ. ყველაზე საკვანძო კი ის არის, რომ წარმატების მიღწევისთვის აუცილებლად საჭიროა ქვეყანამ ეკონომიკური ზრდისთვის ახალ, მიმზიდველ საექსპორტო ბაზრებს მიაგნოს. ამ კონკრეტული ამოცანის ირგვლივ კიდევ ერთი რამ, რასაც მიუღ
მოხდით, ის არის, რომ დიდი აქცენტი უნდა გაკეთდეს ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. იქნება ეს ტვირთების ტერმინალები, სატრანსპორტო და ლოგისტიკის სისტემები. ეს ყველაფერი საკვანძო მნიშვნელობისაა იმისთვის, რომ საქართველომ შეძლოს ახალ და მიმზიდველ საექსპორტო ბაზრებზე გასვლა. იქიდან გამომდინარე, რაც სოფლის მეურნეობის პროგრამიდან ვისწავლეთ, ჩვენ ახალი პროგრამა შევქმნით და მის ჩაშვებას ვაპირებთ 2024 წლიდან. სატრანსპორტო და ლოგისტიკის პროგრამა. ეს პროგრამა ითანამშრომლებს საქართველოს მთავრობასთან და კერძო სექტორთან. ჩვენ შევეცდებით გავაძლიეროთ საქართველოს სატრანსპორტო და ლოგისტიკის შესაძლებლობები შუა დერეფნის განვითარებისთვის და ხელი შევუწყოთ ისეთ ეკონომიკის მშენებლობას, სადაც მეტ მოქალაქეს ექნება უკეთეს ეკონომიკურ შესაძლებლობებზე წვდომა. ამ 5 წლის განმავლობაში პროგრამამ გამოიარა პანდემია, ომი, ხომ ასეა? მოგიწიათ პროგრამის ცვლილება, მიზნების და ამოცანების ახალ რეალობაზე მორგება. ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ ლოგისტიკის განვითარებისთვის ახალი პროგრამის შექმნა ნაწილობრივ იმ ახალი რეალობიდან გამომდინარეც იქნებოდა, რაც პანდემიის და შემდეგ ომის ფონზე დადგა დღის წესრიგში. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ვიპოვოთ ახალი შესაძლებლობები ჩვენი პროგრამების მეშვეობით. ვისწავლოთ და მოვერგოთ. როგორც წესი, როცა პროგრამის დიზაინს ვადგენთ, თავიდანვე პროგრამა ძალიან მოქნილია იმისთვის, რომ ჩვენ გვქონდეს შესაძლებლობა ავითვისოთ ის შესაძლებლობები, რომლებიც გზადაგზა შეიძლება გამოჩნდეს. როგორც სოფლის მეურნეობის პროგრამამ შეძლო მორგება და საბოლოო ჯამში მიზნების მიღწევა, ამ ახალ პროგრამასთან მიმართებითაც იგივე მიდგომა გვექნება, რომ ისევ შევძლოთ ნებისმიერ ახალ შესაძლებლობაზე რეაგირება. სოფლიო სტატიკური არ არის. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, ვისწავლოთ და დავხვეწოთ ჩვენი პროგრამები და არ გამოვტოვოთ ის შესაძლებლობები, რომლებიც გზადაგზა შეიძლება გამოჩნდნენ. ხედავთ იმას, რომ მიზნები, რომლებსაც თქვენ მიაღწიეთ, მდგრადი და სტაბილურად შენარჩუნებული იქნება გრძელ ვადაში. ჯერ მხოლოდ სოფლის მეურნეობის პროგრამაზე ვსაუბრობთ და რიცხვები, რაც თქვენ დაასახელეთ ამ 5 წლის განმავლობაში, საკმაოდ შთამბეჭდავია. ყველა ჩვენს პროგრამაში ვითვალისწინებთ ამ საკითხს, მდგრადობის თემას. სწორედ ამიტომ არ ვმუშაობთ მარტო თანამშრომლობთ საქართველოს მთავრობასთან, კერძო სექტორთან, როცა საჭიროა საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ იმ ხარეებთან თანამშრომლობას, რომლებსაც უშუალოდ ეხება ეს თემები და ეს უზრუნველყოფს სწორედ ჩვენი პროგრამების გრძელ ვადაში მდგრადობასაც. Wonderful. Thank you for that. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. გადავიდეთ ახლა ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის შეფასებაზე. თქვენ აღნიშნეთ, რომ ამ პროგრამაში იმ სექტორებზე გააკეთეთ აქცენტი, რომელთაც მეტი შეთავაზება შეუძლიათ საქართველოს ეკონომიკისთვის. ეს პროგრამა ითვალისწინებდა რაიმე ტიპის სტრუქტურულ რეფორმებს, რომ გაძლიერებულიყო მათ შორის ის მდგრადობაც, რაზეც ჩემს წინა კითხვაში დავსვი აქცენტი, თუ ეს მხოლოდ ტექნიკური მხარდაჭერის პროგრამა იყო. to the stakeholders. So we did a variety of things under the რამდენიმე მიმართულებით ვიმუშავეთ და რადგან წინა პროგრამასთან მიმართებით შეგიჭამეთ რიცხვები, აქაც მოვიყვან რამდენიმე მაგალითს. ამ პროგრამის მეშვეობით ქართულმა ბიზნესებმა გაკეთების 60 მილიონი დოლარით გაზარდეს. შექმნა დამატებით 5000 ახალი სამუშაო ადგილი ჩვენ სამ ბიზნეს სექტორებში: წარმოება, კრეატიული ინდუსტრიები და ტურიზმი. ბევრი სხვადასხვა მიმართულებით მიმართეთ ჩვენი მხარდაჭერა. შუალედური შეფასება მოამზადეთ და იქ დავინახეთ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ჩვენ მიერ გაწეული მხარდაჭერა აძლიერებს მთელს ეკონომიკურ ეკოსისტემას იმით, რომ ჩვენ ვეხმარებით ამ კომპანიებს ზრდაში, კონკურენტულობის ამაღლებაში და საერთაშორისო ბაზრებზე გასვლაში. ესეც კიდევ ერთი ნაბიჯი მდგრადობისგან. ძალიან საინტერესო იყო, როცა ვკითხულობდი თქვენი პროგრამის შესახებ და ამ ინტერვიუსთვის ვემზადებოდი, ის ფაქტი, რომ შეფასების კრიტერიუმად აღებული იყო ორი სიტყვა: ეკონომიკური ზრდა. როგორ აპირებთ ამის შეფასებას, როგორ დათვლით კონკრეტულად ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამამ რა წვლილი შეიტანა საქართველოს ეკონომიკურ ზრდაში? თქვენ აპირებთ, ვთქვათ, რიას რეგულირების გავლენის შეფასებას, თუ მთავრობამ უნდა გააკეთოს ეს, თუ რა ხდება აი ამ ნაწილში? ძალიან კარგი შეკითხვა. ერთი რამ, რასაც აუცილებლად ვაკეთებთ, ეს შუალედური და საბოლოო შეფასებების მომზადება. ამით ვამოწმებთ, რამდენად მიაღწია პროგრამამ დასახულ მიზნებს და რამდენად ვითვალისწინებთ გაკვეთილებს. შუალედურმა შეფასებამ უკვე ახსენა, რომ აჩვენა, ჩვენი მხარდაჭერა მცირე და საშუალო ბიზნესების მიმართ სასარგებლო იყო მათი ზრდისთვის და საერთაშორისო ბაზარზე კონკურენციის მიგაწევის თვალსაზრისით. თქვენ რია რეგულირების გავლენის შეფასებაც ახსენით და ამას ჩვენ კიდევ ერთი ეკონომიკური მართლობის პროგრამის ფარგლებში ვაკეთებთ და ამას განაპირობებს ამ პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებული თანამშრომლობის თავისებურებაც. ამ პროგრამის ფარგლებში ვთანამშრომლობთ საქართველოს მთავრობასთან და პარლამენტთან ეკონომიკური რეფორმების მხარდაჭერის მიზნით.
გამოდის ეს პროგრამები მხოლოდ სალსალკე კი არ უნდა განვიხილოთ, არამედ ერთმანეთის შემავსებლადაც გარკვეული თვალსაზრისით ერთი ფაზლის ნაწილებად, რაც სრულად გასაგებია. მწვანე, ეს არის ახალი საკვანძო სიტყვა საქართველოს თითქმის ყველა განვითარების პარტნიორისთვის თუ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებისთვის. USAID-საც დაგეგმილი აქვს ახალი პროგრამები: მწვანე ეკონომიკა, მწვანე ლოგისტიკა და მწვანე სოფლის მეურნეობა. რას ცვლის ამ შემთხვევაში ეს სიტყვა მწვანე? კლიმატმეგობრული ეკონომიკური ზრდა ამოცანა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ისევე როგორც საქართველოსთვის და მისი სტრატეგიული პარტნიორებისთვის, მაგალითად ევროკავშირისთვის. შეერთებული შტატები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანასთან თანამშრომლობს იმისთვის, რომ ინვესტორება მოახდინოს მწვანე ეკონომიკურ ზრდაში. ამით ვცდილობთ ეკონომიკური ზრდა წინააღმდეგობაში არ მოვიდეს ისეთ გლობალურ მიზნებთან, როგორებიცაა კლიმატის ცვლილება, ჰარის დაბინძურება, ენერგოუსაფრთხოება. დიახ, მწვანე მნიშვნელოვანი სიტყვა იქნება 2024 წლისთვის.